23-24 დეკემბერს სტუდენტური დასაქმების პორტალმა Student Job-ში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს ტრენინგი სახელწოდებით როგორ დავგეგმოთ კარიერა და მივაღწიოთ მიზანს ჩაუტარა. ეს ტრენინგი ეხებოდა იმ ტექნიკებსა და მეთოდებს, რომელიც სტუდენტებს დაეხმარებათ, რომ დაგეგმონ საკუთარი კარიერა, სწორად წარსდგენ გასაუბრებაზე დამსაქმებლის წინაშე, სწორად შეადგინონ CV და მიაღწიონ წარმატებას. ტრენინგს ცირა შანაბა უძღვებოდა. მან ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე და სტუდენტებისთვის საინტერესო თემებზე გაამახვილა ყურადღება, როგორიცაა რეზიუმესა და სამოტივაციო წერილის სწორად შედგენა, გასაუბრებისთვის მომზადება და კარიერის დაგეგმვის ეტაპები. სტუდენტები, რაც უნდა აღვნიშნო, იყვნენ ძალიან ჩართულები, ზოგადად შედგენილი იყო ეს პროგრამა ისე, რომ სავარჯიშოებით იყო დახუნძლული და რაც შეიძლება მეტად აქტიურად და რაც შეიძლება მეტი წაეღოთ ამ ტრენინგისგან და გამოეყენებინათ მომავალში. აღსანიშნავია, რომ გარდა თეორიული ნაწილისა, ტრენინგები პრაქტიკული დავალებებითა და სავარჯიშოებით იყო დატვირთული. ტრენინგ-კურსი უშუალოდ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კარიერის განვითარების ცენტრის ორგანიზებით ჩატარდა. საკმაოდ ბევრი რამე გავიგეთ, იქიდან გამომდინარე, რომ მომავალში უნდა დავსაქმდეთ რომელიღაცა კომპანიაში, ჩვენ წინ არის ბევრი გამოწვევა და ამ ტრენინგის საშუალებით გავიგეთ, როგორ უნდა წარვდგეთ წარმატებულად გასაუბრებაზე, როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა წარვადგინოთ ჩვენი თავი.